ნამდვილი მრბოლელი ვხდები. წელს ვერთვები საქართველოს ჩემპიონატზე წრიულ რბოლაში. ბოლო ორ ეტაპს ვივლი, თუმცა ბედის ირონია აქ ყველაზე დიდი ის არის, რომ ამ ყველაფერს ეს BMW-შნიკი ქალი გავაკეთებ მერსედესით. ეს არის Mercedes C300, თუმცა ცხენების რაოდენობა გვექნება შეჯიბრზე 300, რაც საკმაოდ კარგი არის. რა თქმა უნდა არის გადუგული, უკვე კოვშში არის ჩაყენებული. მთავარია მანქანაზე რაც დარჩა, გადაცემადი კოლოფი უნდა შეიცვალოს და მექანიკური დადგეს, რასაც აკეთებს თქვენთვის კარგად ნაცნობი ბატონი დავითი, იგივე მოსკვიჩა. ეხა ეს მანქანა არის მაგასთან, ერთი დაცინა უკვე დამცინა და მითხრა, რომ ყველა BMW-შნიკის გზა საბოლოოდ Mercedes-თან მოდისო. შიგნიდან გამოიყურება ესე, ეს შეიცვლება როგორც გითხარით და დადგება მექანიკური გადაცემადი კოლოფი, აქ ჩვენ გვაქვს უკვე დუგები. ძალიან მაგარია. დღესდღეობით საქართველოში ერთადერთი ქალი ვიქნები, რომელიც წრიულ რბოლას ივლის, იმიტომ რომ მანამდე მარიამ დავითიძე დადიოდა და ის უკვე ნასკარზე გადაერთო და ევროპაში დადის. ამიტომ მის გზას მე გავაგრძელებ და იმედია, რომ კარგად გავაგრძელებ და გთხოვთ, რომ მიგულშემატკივროთ და დამიწეროთ რაღაცა წარმატების მომტანი სიტყვები. და ხო, ბევრი ვინც მიყურებთ, მეტყოდით, რომ შენ ხო დრიფტში მიდიოდი. დრიფტშიც მივდივარ, მეგობრებო. შევხვდები აუცილებლად ჩემ ქვერს, სადაც გამარჯვებული მე ვიქნები. ამიტომ აუცილებლად გამომიწერეთ და დაელოდეთ სიახლეებს.